ისრაელსა და ჰამასს შორის შეიარაღებული დაპირისპირება გრძელდება. მედიის ცნობით, ღაზის სექტორიდან გასული ღამის განმავლობაში აფეთქებების ხმა ისმოდა. საარტილერიო და საჰაერო დარტყმების შესახებ ინფორმაციას ადასტურებენ ღაზაში მყოფი პალესტინელებიც. ისრაელის თავდაცვის ძალებში აცხადებენ, რომ ლიბანის სამხრეთ ნაწილში ჰეზბოლას რამდენიმე პოზიციას დაარტყეს. ინფრასტრუქტურაზე საჰაერო თავდასხმა განხორციელდა. ღაზაში დაყოფილთა რიცხვი 8300 საჭარბებს, ამის შესახებ ინფორმაციას BBC ჰამასის ჯანდაცვის ამის დროს მონაცემებზე დაყრდნობით ავრცელებს. ამავე მონაცემები დაყოფილთა შორის 3500-მდე არასრულწლოვანია. ამასთან წითელი ჯვრისა და ნახევარმთვარის საერთაშორისო ორგანიზაციის ცნობით ღაზის ქალაქ ალ-კუდსის ჰოსპიტალში მდგომარეობა კონტროლიდანაა გამოსული. საავადმყოფო სავსეა პაციენტებით, დაშავებულებითა და 10000-ზე მეტი ადამიანით, რომელიც თავშესაფარს ეწევა საავადმყოფოში, რადგან მიჩნევდა, რომ ეს ყველაზე უსაფრთხო ადგილია, აცხადებს ორგანიზაციის სპიკერი.